მეხუთე მოწვევის საკრებულოს წევრებმა დღეს სახაზინო მომსახურებაზე გადასვლასთან დაკავშირებით იმსჯელეს. საკრებულოს თავმჯდომარის განცხადებით ეს იმას ნიშნავს, რომ თვითმმართველობის ამიერიდან ანგარიშები ექნება ხაზინაში და სწორედ ხაზინა გაუწევს მას მომსახურებას. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით საკრებულოს ხდომაზე დღეს რამდენიმე არასამეწარმეო, არაკომერციული იურიდიული პირის განკარგულებაში მუხლობრივი ცვლილებები განხორციელდა, რომელიც საკრებულოს წევრებმა ერთხმად დაამტკიცეს. ისეც იგი გათვალისწინებული იყო 8 საკითხი, აქედან გახლდათ სხვადასხვა IP-ების კლასიფიკატორების ცვლილებასთან, მუხლობრივ ცვლილებასთან დაკავშირებით, ეს გამოწვეული იყო სახაზინო მომსახურებასთან გადასვლასთან დაკავშირებით. ამიტომ შესაბამისად მუხლობრივი ცვლილებები განხორციელდა, ამიტომ საკრებულო მიმსჯელ აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით და მიიღეთ ერთობლივი გადაწყვეტილება, დადებითი გადაწყვეტილება.